გაგრძელებთ გადაცემას ჩვენ დავუბრუნდით და ფრანგული არომატები ტრიალებთ ჩვენ სტუდიაში, იმიტომ Le Petit Olivier არის ჩვენ და სტუმრად. დიახ, PSP-ს კოსმეტიკის კატეგორიის მენეჯერი ნინო სულთანიშვილი შემოგვიერთდა და მოგვიტანა Le Petit Olivier-ს შესანიშნავი ფრანგული ოლივერი. Le Petit ამათ მიდი სერიოზული, როგორ უნდა გამოთქვათ? ოლივერი. ფრანგულად. ფრანგული Le Petit Olivier. ფრანგული ბრენდია, რომელსაც დაახლოებით 20 წლიანი ისტორია აქვს, თუმცა საქართველოში წარმოდგენილია დაახლოებით 10 წელიწადია. მინდა გითხრათ, რომ მე გასინჯული მაქვს შამპუნი, რომელიც ძალიან მომწონს და განსაკუთრებით მიყვარს ის ზეთები და ფრანგული პროვანსული ინგრედიენტები, რომელიც მხოლოდ ფრანგულ პროვანს ახასიათებს. მიხარია ზუსტად, რომ ამ ბრენდზე ვილაპარაკებ დღეს და მოდი დავიწყოთ ლაპარაკი ყველაზე მნიშვნელოვანით, იმიტომ რომ თითოეული ფრანგული ბრენდი ჩვენ ვიცით, რომ გამოირჩევა თავისი ხარისხით. მაგრამ რაში არის ხარისხი პროდუქციის? ხო, თავისთავად ეს არის ინგრედიენტები, რომელიც არის შეუცვლელი. მოდი დავიწყოთ ლაპარაკი, რას შეიცავს, რა ინგრედიენტებს შეიცავს ჩვენი პროდუქცია? დიახ, ამ ბრენდს ქართველი მომხმარებელი უკვე წლებია ძალიან კარგად იცნობს, იმიტომ რომ უკვე 10 წელზე მეტია საქართველოში წარმოდგენილია ექსკლუზიურად PSP-ში და რა თქმა უნდა, რაც ამ ბრენდს სხვა ბრენდებისგან გამოარჩევს, არის მისი უნიკალური შემადგენლობა, უნიკალური მცენარეული შემადგენლობა, თითოეული ინგრედიენტი, რომელიც ამ ბრენდის შემადგენლობაში შედის, არის აბსოლუტურად 100% ნატურალური. არაგანი, კარიტესი, ალოესი, ნუში, ლავანდა, ზეთი, აი ხო, ომეგა 6-ი ამოდის. არ შეიცავს პარაბენებს და სულფატებს, არის აბსოლუტურად უსაფრთხო თმის სხეულის და სახის მოვლის საშუალებები და თითოეული ინგრედიენტი მას შემავალი არის სუფთა სახით მიღებული და არის მაღალი. აი რას ნიშნავს ეს სუფთა სახით მიღებული მაყურებელს რომ განმარტოთ? ნახეთ, ანუ ცივი დაწურვის წესით მიღებული, ანუ არ ხდება ქიმიური პროცესების შედეგად, ანუ ამ ზეთების მიღება თითოეული ინგრედიენტის, რომელიც ამ ბრენდში შედის, არის ესეთი ბუნებრივი გზით მიღებული. აი მაგალითად ერთი ინგრედიენტი რო ავიღოთ, მაროკოს ზეთი, რომელიც ინტენსიურად გამოიყენება განსაკუთრებით თმის მოვლის საშუალებებში, მაროკოში მაროკოელი ქალბატონები, ასე ვთქვათ, ფიზიკურად ასეთი ხელით ცივი დაწურვის წესით იღებენ ამ ზეთს, დიახ. და ყველა პროდუქტია შემადგენლობაში, ეს მის ყველა პროდუქტის შემადგენლობაში შედის ეს ზეთი და მე ვიცი რომ საინტერესო. არა, აი ყველა შამპუნი რომელშიც შედის? კი ბატონო, აი თმის ხაზი. აი ეს. აი აქ. ანუ ხელით მაროკოში მზადდება. დიახ, ცივი დაწურვის წესით მიიღება ეს ზეთი და შემდეგ გამოიყენება უკვე ამ პროდუქტებში. ასევე საპნები. ძალიან მიყვარს მე საპნები და ხელის კრემი, რომელიც ნამდვილად მყარი საპნებიც, დიახ, კი, თავის აქტუალობას არ კარგავს, მიუხედავად იმისა, რომ ბოლო წლების განმავლობაში თხევადი საპნების მოხმარება ძალიან ტრენდული და აქტიური იყო. მიუხედავად ამისა, მყარი საპონი მაინც, ანუ აქტუალურია ძალიან და ზუსტად La Petite საპონი არის ცნობილი მარსელის საპნის ბაზაზე შექმნილი და უპირატესობა არის ის, რომ შეიცავს 72% ნატურალურ ზეითუნის ზეთს. და ამით არის ზუსტად უნიკალური ეს საპონი და პლუს არაჩვეულებრივი არომატები, რომელიც ამ საპნებს აქვს, ეს არის საფრანგეთში გრასში სპეციალურად შექმნილი, სადაც პარფიუმის წარმოება ძალიან აქტიურად არის, სპეციალურად იქმნება ამ საპნებისთვის, რომ იყოს ძალიან არომატული. არომატულია უბრალოდ ნატურალური მნიშვნელოვანი, როდესაც ვლაპარაკობ და ხაზე გავუსვათ, ეს ნატურალური არომატები და არა დანამატების ხარჯს ატკავს. და მაგალითად ლვარდის, ლავანდის, ლიმნის. მოროკოს რო დავუბრუნდეთ, ვიცით რომ ძალიან საინტერესო ისტორია არის, აი ზეთი, რომელიც ჩვენ მოვუყევით მაყურებელს, რომელიც მზადდება ხელით მოროკოელების მიერ და ცივი წესით არის დაწურული. ვიცი რომ თვითონ კომპანია ძალიან ღირსეულად იქცევა მოროკოში, ხელს უწყობს განათლებას, უფრო მეტი დეტალები რომ მოგვიყვეთ. დიახ, ანუ ბრენდი არის ამ ძალიან ზრუნველი და გადაწყვიტეს, რომ რადგან იმპორტი ამ ზეთის მოიპოვება, ანუ მაროკოში და მაროკოდან ხდებოდა, ეზრუნათ, ანუ ადგილობრივ დასაქმებულებზე და შექმნეს თანამედროვე სტანდარტებით აღჭურვილი ქარხანა და ასევე სკოლა ბავშვებისთვის, რომ მათ მიეღოთ საშუალო განათლება საკმაოდ ნორმალურ პირობებში მაროკოში ააშენეს. სკოლა და ასწავლიან ამ ზეთის გამო. არა, ანუ საშუალო სკოლა შექმნეს მოსწავლეები ჩვენ ბავშვებს. სოციალური პასუხისმგებლობა. ქარხანა აშენეს, სადაც უკვე ეს ქალბატონები, რომლებიც ამ მაროკოს ზეთის გამოხდაზე მუშაობენ, უფრო თანამედროვე სტანდარტებით აღჭურვილ. ანუ არა მარტო მომხმარებლებზე და მომხმარებლების კომფორტზე ზრუნავენ და უსაფრთხოებაზე, რაც ძალიან აქტუალური თემაა. ანუ რეალურად იმ ადამიანებზე, რომლებიც ამ კომპანიაში მუშაობენ, მათზე
კი ზრუნავენ, ეს ნიშნავს, რომ გაუმჯობესე სამუშაო პირობები, ასე ვთქვათ. ერთი შეკითხვა მაქვს. თმის ნიღავი, რომელსაც მე ვხმარო, ვიცი აი ასეთი. დიახ. ხა. ეს არის თხევადი, ეს რა არის? უი, ეგეთი არც მე მე. ეს არის, ანუ დამატენიანებელი სპრეი თმის, რომელიც ნიღბის გამოყენების შემდეგ უნდა შევისრულოთ, შეგვიძლია სველ თმაზე, ტენიან თმაზე, ანიჭებს ცინვარებას, ელასტიურობას, ატენიანებს თმას და იცავს გამოშრობის. თან არის ჩამობანას არ საჭირო, ეს ძალიან კომფორტულია ხოლმე ჩამობანას. ავოკადო და ნუში. ავოკადო და ნუში, ავოკადო და ნუში და უბრალოდ შეგვიძლია ნამიან თან. ტენიან თმაზე შევისხუროთ და ძალიან კარგად ატენიანებს თმას და კარგია სოფიკე ხო რომ გამოშრება თმა ყოველდღე თმის დაბანისგან და ხან ძეზე ხარ და ხან ზღვაში ხარ როშრება თმა, მაშინაა ეს კარგი. ზოგადად ბრენდი გამოირჩევა იმით, რომ განსაკუთრებული თვისება აქვს დატენიანების, ხო? იქნება ეს თმის, ხელის თუ დასაბანისაშუალო. ინსპირაცია თვითონ ბრენდის იყო ზეთისხილის ხე და ზეითუნის ზეთი. ეს არის მთავარი ინგრედიენტი და ვიცით კი. ვიცით რომ ანუ ინტენსიური დამატენიანებელი თვისებებით გამოირჩევა ზეითუნის ზეთი და თითქმის ყველა პროდუქტის შემადგენლობაში ძალიან მაღალი კონცენტრაციით შედის ეს ზეთი, რომელიც თმასაც, სახისკანსაც და სხეულსაც ინტენსიურად ატენიანებს და კვებავს. და ანუ ეს ინგრედიენტი, ასე ვთქვათ, მთავარი ინგრედიენტი. აბა კიდევ რა. ისინი იგივეა სასურველი. არა, შეგეთ იგივე არის? ეს არის კარიტეთი და არგანით და ანუ თმის ტიპის მიხედვით შეგვიძლია შევარჩიოთ. აბა კარიტეთი. მაგალითად, ეს ჩემი ყველაზე საყვარელი. არგანი და კარიტეს ზეთით თმის სპრეი, ეს არის უფრო მშალი და დაზიანებული თმისთვის განკუთვნილი. აი ეს მეორე ხელში რომ გეკავათ, ის უფრო ნორმალური თმისთვის შეგვიძლია გამოვიყენოთ. ეს ასხეულის ჩემთვის. აბა რა ვიცი, მე ნუში რომ მიყვარს, ეგ ნუში საღამოთი. მე ძალიან მიყვარს ნუში. აბა ვანილი ნუში. დაგეთანხმები ნუში. შენ არ საინტერესოა მამაკაცი და ნუშის არომატი ჩემი ფავორიტია. მამაკაცის გემოვნება ცემთხვევა, ხო? უმთავრესია ის, რომ შეღებილ და დაზიანებულ თმას და შეღებილი თმა თავისთავად უკვე ზიანს აყენებს ამ შეღებილ ქიმიურ ნივთიერებებით, განსაკუთრებით ჭირდება ცხიმიანობის შემცველი, ზეთის შემცველი რაღაც ინგრედიენტების შემავალი პროდუქტი. და ეს ჩემთვის არის აღმოჩენა მაგალითად ახლა, იმიტომ რომ მაინც ნიღაბი, რომელსაც წლით ჩამოიბან, ნუ ისეთი ეფექტური არის. ეს ისეთი დრო უნდა იმას 10 წუთი უნდა დაი იტოვა, ჯერ უნდა თავი შამპუნით როგორ ხდება ხა ნიღბის გაკეთების წესი, ხო რა, უნდა დაიბანო ჯერ შამპუნით თმა, მერე როდესაც გაიხსნება თმის ფორები და გაცხელებულ წყალზე თმის ფორები იხსნება, მერე უნდა გაიჩერო 10-15 წუთი ნიღაბი გაწურულ თმაზე, უნდა სასურველია რბილი პირსახოთი შემოიხვიოთ. კი, იმიტომ რომ ბოლოჭამებს ვერ ვზვი და ვიცი და საუცილებელია. ამის მერე უკვე გავიკეთოთ. აი ამაზე რო ვილაპარაკოთ, ეს რა პროდუქცია? ეს არის სახის დამატენიანებელი საცხი. არის ანუ კანის ტიპების მიხედვით განსხვავებული. ზეითუნის ზეთზე შეგვიძლია გამოვიყენოთ როგორც ნორმალურ კანზე, ასევე კომბინირებულზე, ხოლო არგანის ზეთით უფრო მშრალი კანისთვის არის განკუთვნილი. ასევე ბრენდს თვალიც არის. მოგიწევთ, ყველა სერიაში ასორტიმენტი. კი, ყველა სერიას აქვს თავისი, ასე ვთქვათ, კომპლექსური მოვლა, ანუ სახის კრემი, სახის გამწმენდი, შემდეგ თვალის დამატენიანებელი კრემი და კანის ტიპის მიხედვით შეგვიძლია შევარჩიოთ სასურველი პროდუქტები. ეს თავის მომხმარებლებს და პრინციპში არა მარტო ყველა ესე ზეიმებს უწყობს უკვე თბილისში ჩატარდა სილამაზის ფესტივალი, რომელსაც მეც დავესწარი და აი აბჭყიალებული გამოვედი, იმიტომ რომ გარდა იმისა, რომ ფასდაკლებებით ვისარგებლე, ასევე ადგილზე იმართება მასტერკლასები, შეგიძლიათ მაკიაჟი გაიკეთოთ, გატესტოთ სხვადასხვა პროდუქტები და ახლა მასპინძლობს ბათუმი, ხო? როდის და საათ? ბათუმში 30-31 ივლისს და 1 აგვისტოს ბათუმის სპორტის სასახლეში ველოდებით სტუმრებს და იქაც იქნება უამრავი აქტივობა. აი რა დახტებათ რა ჩამოგვიდა. ძალიან ბევრი რაღაც არის დაგეგმილი. შეიძლება სხვადასხვა გამოცდილებების მიღება, როგორიც არის თმის პროცედურების ჩატარება, იქ რაღაც საზოფხულო ფერადი ნაწნავების გაკეთება, სხვადასხვა ფორმის ვარცხნილობების, სხვადასხვა პროდუქტების გატესტვა, პროფესიონალური სტილისტების შეარჩევინებენ ექსკლუზიურად მათთვის მათი თმის ტიპის მიხედვით, ასე თქვა, სხვადასხვა პროდუქტებს და მოვლის რუტინას შეუდგენენ. ასევე იქნება მეიქაპის მხარეს ძალიან საინტერესო აქტივობები, პროფესიონალები გაუზიარებენ თავიანთ გამოცდილებას, ასევე შეარჩევინებენ სხვადასხვა პროდუქტებს. იქნება დერმატოლოგის კონსულტაცია, უამრავი საჩუქრები და რა ვიცი, ძალიან ბევრი სიურპრიზები. ბავშვებისთვისაც ახალისოა ხოლმე, განსაკუთრებით ისეთი პრანჭია ბავშვებისთვის. ბავშვებისთვისაც კი, განსაკუთრებული პრანჭია მოწყობილი, სადაც შეუძლიათ ბავშვებს ბავშვებს გაერთონ. მათი საინტერესო პროდუქტები აღმოაჩინა.
Эспес Беврик Арги Бренди, Якста, Чем Чиратула Паракоптан, Михила Дрогорц, Ойла Чуинорт, Момхмара Велиан, Брем Дебис, Мема Интерсепс, Ткуен, Рогорц, Бренд Менеджерс, Айрити Ганас Ховер, там продукции с Рарис, Айцлири Мхареби, Ромельц Мхолод, там бренд Сахасиет. А если Ганме Урдеби, Ойла Зецлири Мхаре, Рад сам бренд из Упида, Тесоба Титлеба, Айсарис Мисси, Аси процент, Итпуне Бриви, там цена Реули Шемат Гелобада, Титоули из ингредиенти, Масши Шемавали, Арис Залиан магали харисхис, титоули продукти, ану эс зети, кнеба ту сценариули эс зети витамини, ту асе шемдек арис абсолютурат магали харисхис. Да асеве ис ром ар шейцалс, арабенебс, сулфатебс да силиконебс эс залиан мишнолования. Залиан. Итом ром ану максималурат твис да кани сиджасагиствис, ром ар даазианас. Кей да гааджан сагос да ар гамуашрос асе ткват да мавнезе мокмедеба организадос чуен матмамда схеулма, схеулис канма. Арис аутсилебат шемат гелобан тавари ола продуктис. Чуэн сумма вуцодэпт мухмаре бэлсру, ура дгэбит продуктис шэдзэнэс дрос, аутсилебат тават гаэцнат ура ингредиент эбия продукти, ам шемат хошу олсэ дацулат машин икнэбия. Хоэн, индэни продуктия ару актуар каус сэти карги консультанти, мэ магалида чэптис ахмачэнэн гавакэтэд, сулар вуцоди Тавис шемат гелобит, ахцари лобит, ану талиан мактиват, шеудзлият, гаэркунэн, чуэнс консултантэ. Диди мадлоба, ну чуэнс гада чемапсацу урэбт хшират, урэбт хшират гиқорбит холми, амэ чэзэхэд, моклет, хвал, мегобребол, гуап, сезонист болу гада цема. Минда ма урэбэлс футхраро, арэ витар шем тхуэши арунда гамотолот, и цитрат, о, сюрпризэби гэлит, ау арэ бэли, да оцнэ бэбис ахтэна гэлит, ау арэ бэли, ми авихтинэ, чэ ми оцнэ бэ, огон аргэт хуэ тра ахвал ганахэ, тхо укурэ тхола оцнэ бэлот, ау гамотолот. Мэрогорцвэц, грандиозули, грандиозули сюрпризэ, элов дэба чуэнс ма урэбэлта, мартла чадоснури, трэйкнэ, ба, мэ тарэпэрс ахтэна. Мэм шидабэбит, хвалам дэм.